ეპიდამე თქვა, ესეც იყო მცდელობა, რომ კიდევ ერთხელ დამაპირისწი, რომ იმ ადამიანებთან, ვინც არიან ნამდვილი ამ ქვეყნის პატრიოტები და უყურებენ მომავალ სიმედიანად, აფხაზეთთან. ანუ მე რა ვთქვი, აქაც გაგიმეორებთ მაინც. ვთქვი, რომ აფხაზეთი არის სამეგრელოს მეზობელი, ანატოლიასთან მეზობლად არსებული და მინდა რომ აქა, ამ ადგილას, სადაც ეს კულტურა იყო ესოდენ ძლიერი, გაქვსათ იპოდრომი. თურმე ამისი გაქვთი მოღალატე. თურმე ამისი ვაღიარე, ამისი რა. სასაცილო არის, მაგრამ რაც არ უნდა სასაცილო იყოს. ვიღაცები მოდიან და ამ სიტყვებს ათამაშებენ, ავრცელებენ. დღევანდელ ძალიან რთულ სიტუაციაში და სანამ გადავალთ მომავალზე და იმაზე რაც უნდა გავაკეთოთ, დღეს რა ხდება? აფხაზეთის, ენის, კულტურის, იდენტობის ერთადერთი დამცველი ვართ ჩვენ. აღარ არის, თვითონ აღარ აქვს ამის საშუალება და რაც რუსეთი უფრო და უფრო ძლავრად შედის, ენაც იკარგება, იდენტობაც იკარგება და ის რაღაცები, რაც ისმის აფხაზეთიდან დღეს, არის სწორედ ამისი გამოხატულება და ამას უნდა ვაკვირდებოდეთ და უნდა ვფიქრობდეთ, მაგრამ პირველ რიგში მე, როგორც პრეზიდენტი, როგორც კონსტიტუციის დამცველი, მე ვალება კონსტიტუციით, რომ დავიცვა აფხაზური ენა, რომელიც წერია ჩვენ კონსტიტუციაში, რომ დავიცვა ჩვენი მოსახლეობა და ამას გავაკეთებ ყველა ჩვენი ენერგიით და საშუალებებით. მათთან მისვლის გზა უკვე დაწყებული არის. ის არაჩვეულებრივი ჯანდაცვის პროგრამა, რომელიც მუშაობს, არის ამათ დღევანდელ დღეს ყველაზე ეფექტური ბერკეტი, რაც ჩვენ გაგვაჩნია, მაგრამ უნდა მოვნახოთ კიდევ ძალიან ბევრი. ასევე რუხთან საავადმყოფოს აშენება არის ძალიან სწორი ნაბიჯი და ასეთი ნაბიჯებიდან, ბევრი ნაბიჯებიდან უნდა იყოს მოფენილი გზა ჩვენი აფხაზეთისკენ და მათი დაბრუნებისა. ეს დაბრუნება არ მოხდება ძალით და ძალადობით. ეს დაბრუნება მოხდება ჩვენი სიყვარულით, ჩვენი დიპლომატიით, ჩვენი მშვიდობიანი გზით. მაგრამ მოხდება.